ქორწინებამდე ყველანაირი ინტიმური ურთიერთობის წინააღმდეგი ვარ. Ოჯახის გოგო ვარ. Პატიოსან და ტრადიციულ ოჯახში ვარ გაზრდილი. Აჰა, ხო ხედავ, ყველაფერი კარგად მახსოვს და ხო შეიძლება ცოტა ხანი თავი დამანებო და დამაცადო თავისუფლო ცხოვრება, ყველგანო დამყოფი და მაკონტროლებ, აღარ შემიძლია, არა. მოგევიო. Ჩემი დაიკორო ხარ და მიყვარ ხარ და შენთვის კარგი მინდა მაგიტო დაკვები და გაკონტროლებ, გოგო, ყველა. კარგი რა. ოჰო, აქვე ვარ და იცოდე გიყურებ შენ დაიმბიჭ რა. აი მოდის ვაჟბატონი და ვაი მოვიდა ჩემს ჯუბლა. Привет. Როგორ ახარ სიხარულო? კარგად შენ? კარგად, აი შენ. მადლობა. რას მიყურებ ჩემი ძმა? ისა ჩემი ძამიკოა. აა რას მიყურებ ამ ძმა? ამ ძმა კი არა, მოდი აპა ერთი ბრატო. მოდი, მოდი. ბიჭო, რა თაიგულებს ჩუქნი ჩემს დაიკოს, ა? ანუ საჩუქრების ჩუქებას მიშლი თუ როგორ გამიგო? არა, არა, ძმაო, უბრალოდ სწორად შეურჩიე საჩუქარი, რა შაურმა ჩუქე ან ამე ბოტასები. და კიდე ძმა არ მოწონს ჩემს დაიკოს, იცი შენი? როგორ მითხა მომწონხარო და? ო მომ ერე თვითონ კაბიანია ძმაო და კაბიანს უჯერებ, მეგეუნები რომ არ მოწონხართ ხო? რატო სიოგი? დათვალისწინებული ხომ და რატო შემდეგში რა? ხო. კაი. კი. მოდი დავსხდეთ. ეს სულთან დაყვება ესე? აუ ხო, სულ ყველგან დამყვება თან და თუ არ დამყვება ხოლმე კიდე ჭიშკართანზის თავისთვის. ჭიშკართან რა? ხო, ჭიშკართან. სხვათა შორის შენ გაგიმართლა, თორე იმ დღეს ჩემი დაქალი ვერ იცნო და იცი როგორ უყებ და გაგიშტები. ერთი წამი, რა? ისმენს მო? იცი ეს გოგო, ისი დაიკო. მე ვიცი, მაგრამ შენ რატო ინტერესდები ჩემი გოგოს შემიშვილებით? რატო ვინტერესდები? იცნობო? ანუ რატო ინტერესდები? ხო და გაჩვენებ ძმაო, რატო ინტერესდები? თი წამით ბრატ? ალო გიუშ. შენი დაიკო სახშია ბიჭო? კი, სახშია ბაბუ. ვა, სახშია. კაი ძმა. ამელოდი ერთი წამი, რატო ინტერესდები, ხო? ალო აკაკი ძმა. ხო ძმა. შენი დაიკო სახშია ბიჭო? და ამყავს ძმა. А вообще არ ყავს და შენ? არა? А, кай, зма, кай, кай, მიდი შეგეხმიანე, ну. Извинит, брат, რა შემეშალე, кай сей, გინდა? Ну. Ай, ძალიან მომენა, მოდი რა. ერთი წამით, ერთი წამით, брат. ერთი წამით, აბა. Кай, მე დაიკოს, ტუჩებში ყოთნა, არ გაბედო, ბიჭო. ლოყაზე შეიძლება? არც ლოყაზე, ძმა. ხელზე? მითუმეტეს. ماشي მე ხო გაკაცო. ხო და შეიძლება როგორც გინდა ისე გადაიცი, რა. კიდე რა გადავცე, ბრატ? მეტი არაფერი. ხო, ხო და ადექი საქმე მაქვს ერთი წუთი ზემო. ადექი. კარგი. ერთი წუთი, გოგო. მოდი ერთი წუთი. აბა, ჩემს დაიკოს, რატო არ უყიდე ბიჭო, ამის ნაყინი? არ მინდა, არ მიყვარსო და. ხო და იქნება და მე მიყვარს ძმაო, კუჭი გამიხმა მთელი დღეა დაგზდებ ხო? ხო და ახლა გავალ და პერას შევჭა. ხოჩა. წავიდა? შენ თავს ვიცავარ, ყოველთვის მოცნებოდი შენაი გოგოზე რა. აო? შენ თავს ვიცავ. შენაირზე როგორზე, ანუ დიდ ტუჩა, დიდ მკერდზე და გძელფეხებზე. არა, დედის ერთაზე. ოხო, დედის ერთაზე. დას როგადის? შენ თავს ფიცავარ, აი, სულ უფრო და უფრო მიყვარხართ. კაი, მოიცა, მიყვარხართ თუ მიყვარხარ უნდა გეთქვა. არა, არა, მიყვარხართ, იმიტომ რომ ცალკე ჯერ ხო არ მინახიხარ შენ ძმის გარეშე და. ახო. ორი ერთად შემიძლია. მოდი, ცირავ ხნად. სანა ჩემ წაწასულია. მოდი ერთმანეთს ვაკოცოთ. მოდი. რესპირატორული კონტროლი ძმა ვირუსები. ტომინი წაიღე რა უკვე რა. იცი რა ხნა?
მოდი რა გავეპარო და სანამ მოთხდეთ შორს წავიდეთ სადმე რა მესმის ძმა მოხიოთ სადმე ევროპაში გინდა თუ სად გინდა პრაღაში ჩემი მეგობრები არიან გერმანიაში შეგვიძლია ჩემი ნათესავები ყველა მე ვიც ისლანდიაში ძალიან დასაქმება და ისენიო ძალიან იოლად ღიხდებაო და რაღაცებიო და მე ბისმენ ადგილას შეგვიძლია წავიდეთ რა რასაკეთებ რა რადგან ძმაო შენ რა შევჭამე ვერ გავიგე რა სად მოგვეშვი რა არაფერი კაი კაი წავალ ძმა წავალ ხო ძანაირად წახვიდი ხო შენ ხედავ რომ არ მიდიხარ ზაი სად იზი ო და მე რას მიყურე ბიჭო მე გევასები თუ ჩემი დაიკო ა ადექი ვაფშე აბა ადექი ერთი შენ იცი ჩემი დაიკო რომ მოყავს რა შარშიყო ბიჭო თავს ხელის გულზე უნდა ატარო ძმაო ხელის გულზე ვატარებ ო ცივინიავი არ უნდა მიაკარო ცივინიავს არ მივაკარო ო უდილადელია და ო უდილადელია და ო და მასე ბრა ო და მასე კი არა შე ვიდეო არა გამიჩნევ თავს რა გინდა მომებული კაცო რა გადი იქით რა რა გინდა კაი გთხოვ არაფერი ძმაო თქვენი კარგად ყოფნა რა უნდა მინდოდეს მე მე ბედნიერად იყავი შენ და ჩემი დაიკ გავითვალისწინე რა კაცო აი ვიცი აი შემოგე ხო და წმინდა ვინ არის ბიჭო უკაცრავად აქედან ლენინის მოედნამდე რანომერ ტროლეიბუსი მიდის რა ბიჭო ა ბატონო რატო დაპატიჟე ჩემი დაიკო პაემანზე ვერ გავიგე რა ვერ გავიგე ფული ამოიღე და მომეცი ბიჭო იცით რა არის სამწუხარო თან მხოლოდ ობლიგაციები მაქვს და ავს თუ არ დამანებებთ იცოდეთ მილიციაში დავრეკა თქვენ თუ შოთაკვირაი არ დაგაყენეთ თავს, მე კაცი არ ვიყო. ტელეფონი მიიღავს. ცეკავშირიდან ეკავეთ. დიახ, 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 შალოჩ, დიახ, დიახ, ენესოლ, დიახ, მოუდი, აბარა მოუბრივა, ენა, თუ მოუდივა, რა ქეთ მოუდივა, დიახ, ობლიგაციები მოიშტა, რა. ეს ვიღაა ჩემ თავს გაფიც. აუ, ამაზე არინერვილო, ეს ჩემი მეორე ძამიკოა, ოღონდ ყველაფერში ხელს მიწყობს ხოლმე, იცი რა საყვარელია. ბესამე. ბესამე მუჩო. გორუსი ყველა უკვე. მოდი ვიცი. და მაგრამ ღერი. ბესამე. მე ყავს მე მაინც უშვებ ეს. ჩო გომოსი ყველა ultima ves. ბესამე. ბესამე მუჩო რასაკეთებ რასაკეთებ რატო დამღალე აღარ შემიძლია ხო ხედავ ცუც არაფერს არ ვაკეთებთ არა მე ვხედავ მაგრამ დედა სიპურე ულტიმა ბეშ ბეშო ტატო სახში ილეცადინე ულტიმა ბეშ რა გინდა გამაგებინე ვერ ხვდები რომ ჩემ ცხოვრებაში ბედნიერებას ხელს უშლი ანუ მე უშლი შენს ბედნიერებას ხელს ხო შენ და წავა წადი წადი წავა вообще цауа. კადი. მოდი სანამ წასულიო, სელფი გადავიღოთ რა ჩემთან. სელფი? მოდი. ო. მოიცა. ჩაგე. რა გინდა, ძმაო, შენ რას გადაგვეკიდი? ვერ გავიკე, ძმაო, ხა? რატო სელფი და ბარე მზასაობა დაიწყეთ, ბიჭო? რა სელფაობა მომინდომე, ა, ჩემ დაიკოს და ცოტა წყნარა და მშვიდად მეკე, ორი. აგიტაკე პაკეტი. ლაიკიდე რაკაც მოდი ჩემ. აა ბიჭო, ამეთქი ბიჭო, შე რატო დამღალე ჩემი გეუბნები რომ არ მსიამოვნებს ჩემს დაიკოს ხელს რო ხვევ მეთქი. ო და აი ამიტომ აი ასე ძმა. ესე რომ კონდეს შეიძლება? ხო, ასე მისწორდება, ბრატ. აი ა ესე. ასე დაიე. აი მაშინ ესე იყოს. ხო, და იყოს მას. ხო, იყოს. ხო და ესე იყოს. გეუბნები წაგითაკე ერთხელ შენ. ო აი მასე მისწორდება ძმაო, მასე იყოს კი. ყურე ჩემი ამათ. გამარჯობა დედა. არა ხცხენიათ ხო? არა ნუ რანაირად იქცევით ხალხო, როგორ არავისი და არაფრის არ ხცხენიათ. აი ამ ბავშვის მაინც არ ხცხენიათ. უვაჟებიანი ბავშვის. შემოგევლე დედა. მოგეთ აღარ შემილია რა მე მეტი რა. ჩემო ცხოვრება. ადიქი. რა? ადი ერთი წუთი. რა? ჩემო ბედნიერება. რასაკეთებ? მინდა რომ მე და შენ ცხოვრება დაუკავშიროთ ერთმანეთს. მე მინდა რომ ჩემი ცოლი, ჩემი შვილების დედა გერქვას. ვაიმე. მინდა რომ
ყოველთვის ბედნიერები ვიყო და თანახმა ხარ? თანახმა ვარ, ბრატ. Ich bin kein Kaukasus.